ჩრდილოეთ ციალი იგივე ავრორა უკვე წლებია ათასობით ადამიანის ყურადღებას იპყრობს. ჩრდილოეთის ციალის დანახვა, სინათლის სანახაობის ნახვა შესაძლებელი არის როგორც წესი პოლარულ მხარეებში, ჩრდილოეთსა და სამხრეთში, თუმცა წელს მისი დანახვა შეძლეს ცენტრალური ევროპის ქვეყნებში და მათ შორის საქართველოშიც. სოციალურ ქსელში აქტიურად აზიარებენ მომხარებლები ფოტოებს, რომელიც გადაღებული არის რაჭაში, ასევე სვანეთში, კახეთსა და ყაზბეგში, როგორც ხედავთ, გუშინ ღამით წითელ ფერში ჩანდა საქართველოსცა. ეს იყო სწორედაც რომ ჩრდილოეთის ციალი, რომელიც გამოჩნდა არაერთ ქვეყანაში. სოციალურ ქსელ X-ზე, იგივე Twitter-ზე ტრენდული არის ჩრდილოეთის ციალის ფოტოები. მაგალითად, ეს ფოტოები გადაღებული არის ბოსნიაში, ხორვატიაში. აღსანიშნავია ის, რომ უკრაინაშიც გამოჩნდა წითელ და მწვანე ფერში ჩრდილოეთის ციალი. ფოტოებს აზიარებენ უკრაინელი სამხედროები, რომლებიც ამჟამად იბრძვიან. როგორც ერთ-ერთი სამხედროს ოფიციალური ტვიტერის ანგარიშზე კითხულობს, დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში იყო განათებული უკრაინულიცა წითელ ფერში. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ჩრდილოეთის ციალი გამოჩნდა დიდ ბრიტანეთსა და ირლანდიაში და როგორც ხედავთ, ის გამოჩნდა ასევე სტოუნჰენჯის მახლობლადაც და ამას აქტიურად აზიარებენ სოციალურ ქსელში. როგორც ხედავთ, ასევე ეგრეთ წოდებული ტაიმლაპსით არის გადაღებული მაგალითად ჩრდილოეთის ციალი სლოვაკეთიდან. რაც შეეხება თავად ჩრდილოეთის ციალს, რამდენიმე დღის წინ მზეზე მოხდა მასიური ქარისა და მაგნიტური ველის გამოტორცნა, რომელმაც მიაღწია დედამიწას და ამან გამოიწვია ძლიერი მაგნიტური ქარიშხალი, რომლის გამოც ჩნდება ჩრდილოეთის ციალი დედამიწაზე და რომლის დანახვაც არის შესაძლებელი. რაც შეეხება სახელი ავრორა, ეს იტალიელმა ასტრონომმა გალილეო გალილეიმ მოიფიქრა, რომელმაც ამ ატმოსფერულ მოვლენას დაარქვა რომაელი ქალღმერთის სახელი.